რა მივიღოთ იმისთვის, რომ წონაში დავიკლოთ? გაინტერესებს? გამოიწერე ჩემი არხი და ბოლომდე მიყურე. წონაში დასაკლებად, წონაში მოსამატებლად, გამასაჯანსაღებლად, დასამშვიდებლად, ბედნიერებისთვის ერთადერთი რისი მიღებაც არის საჭირო, ლეგიტიმური და ჯანსაღი. ეს არის შენი საკუთარი თავი. ისეთი, როგორიც ხარ. გახსოვდეს, რომ კლებაც, გაჯანსაღებაც, უბრალოდ კარგად ყოფნაც აქედან მოდის. თუ ეს არ გააჯანსაღე, თუ არ დამშვიდდი, თუ არ აპატიე შენს თავს რაღაცეები, თუ არ გაიაზრე, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ გასწავლეს, დამნაშავე სხვაც შეიძლება იყოს. თუ ეს ყველაფერი არ გააკეთე, მაშინ ყველა შენი მცდელობა იქნება დროში გაწელილი, დამტანჯველი და შენი შედეგით ტკბობის საშუალება უბრალოდ არ გექნება. ამიტომ აპატიე საკუთარ თავს რაღაცეები, მოეშე საკუთარი თავი დასჯას. არასწორი კვებით, შიმშილით, დიეტებით. და თუ გაინტერესებს, კიდევ რა უნდა ჭამო იმისთვის, რომ იყო ბედნიერი, ჯანსაღი და ენერგიული. მომწერე. მოდი, ვილაპარაკოთ.